სოციალურ ქსელში ვრცელდება პარტია საქართველოსთვის ლიდერის გიორგი გახარიას პარტიის განცხადება პლატფორმა X-ზე, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ აუცილებელი არის ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან ორკესტრირებული ამ ძალადობრივი თავდასხმის დაუყოვნებლივ და სიღრმისეული გამოძიება და ასევე პარტია ითხოვს ყველა დამნაშავის სრულ პასუხისგებას. განცხადებაში ნათქვამია, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული თავდასხმა, არის უხეში მცდელობა დააშინონ ოპოზიცია და ასევე ჩაახშონ პროტესტი. როგორც განცხადებაში არის საუბარი, ასეთი პროტესტი და ასეთი ქმედებები ვერასოდეს გააჩუმებს იმ ხმებს, რომლებიც საქართველოს დემოკრატიული და ევროპული მომავლისთვის იბრძვიან, წერს გიორგი გახარიას პარტია განცხადებაში. ასევე გიორგი გახარიამ განცხადება გაავრცელა ქართულ ენაზეც Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე, სადაც ის მადლობას უხდის საზოგადოებას მხარდაჭერისთვის, ასევე აცხადებს იმასაც, რომ ჯანმრთელობის მხრივ თავს ნორმალურად გრძნობს, თუმცა მისი თქმით ახლა მთავარი არის უკანონოდ დაპატიმრებულების მხარდაჭერა, ხოლო დანარჩენზე უკვე მოგვიანებით ისაუბრებს. გიორგი გახარიას აღნიშნება ცხვირის ძვლის მოტეხილობა და ტვინის შერყევა და როგორც ცნობილი არის, გიორგი გახარია ბათუმში იმყოფებოდა პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრების მხარდასაჭერად და 14 იანვარს ის იმყოფებოდა ბათუმის საქალაქო სასამართლოში, სადაც მან მხარი დაუჭირა გამოცემა ბათუმელების და ნეტგაზეთის დამფუძნებელს მზია ამაღლობელს, რომელსაც 4-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. საქართველოს სახალხო დამცველი ავრცელებს განცხადებას. ის სახალხო დამცველი გმობს გიორგი გახარიას და ჟურნალისტ ზვიად ქორიძეზე თავდასხმას. ასევე ამ განცხადებაში საუბარი არის იმაზე, რომ აუცილებელი არის გამოძიება დროულად დაიწყოს და ასევე იდენტიფიცირებული იყოს ყველა დამნაშავე და ასევე საუბარი არის იმაზე, რომ სახალხო დამცველი მნიშვნელოვნად მიიჩნევს აღნიშნულ ფაქტებზე მყისიერ რეაგირებას, რათა პოლიტიკოსებსა და ჟურნალისტებზე თავდასხმა არ გახდეს წახალისებული. ვკითხულობთ სახალხო დამცველის განცხადებაში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ეხმაურება მომხდარს და ისინი აცხადებენ, რომ ქართული ოცნების წევრების მხრიდან მოქალაქეების მიმართ ფიზიკური ანგარიშწორება და ძალადობის წახალისება პოლიტიკის შემადგენელ ნაწილად იქცა და საგამოძიებო ორგანოების არაეფექტიანი რეაგირება დემონსტრანტებს, ჟურნალისტების, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების პრაქტიკული უგულებელყოფა კი ახალისებს ქვეყანაში არსებულ ვითარებას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მის მიუხედავად ითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომ აწარმოოს სწორი კვალიფიკაციით მიმდინარე ეფექტიანი გამოძიება და საქართველოს პროკურატურასგან სისხლის სამართლის საქმეზე განახორციელოს ქმედითი საპროცესო ზედამხედველობა და დანაშაულის ჩამდენ პირთა სისხლის სამართლებრივი დევნა. ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მიხაილ როთი სოციალურ ქსელში პლატფორმა X-ზე ეხმაურება გიორგი გახარიაზე თავდასხმას. ღრმად შოკირებული ვარ ბათუმში გიორგი გახარიაზე განხორციელებული ბრუტალური თავდასხმით. მოვითხოვ, რომ დანაშაული გამოძიებული იყოს სწრაფად და დამნაშავე დაისაჯოს სათანადოდ. რეჟიმმა უნდა დაიცვას კრიტიკული ხმები და არ ემუქრებოდეს მათ. გიორგი გახარიას სწრაფ და სრულ გამოჯანმრთელებას ვუსურვებ, წერს მიხაილ როთი სოციალურ ქსელში. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია კი ეხმაურება საბჭოს ყოფილ თავმჯდომარეზე ჟურნალისტ ზვიად ქორიძეზე თავდასხმას და შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებს ინციდენტის დაუყოვნებლივ გამოძიებას და დამნაშავეთა მთელი სიმკაცრით დასჯას და ასევე ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში საუბარი არის იმაზე, რომ შერატონში ქორიძეზე თავდასხმა არის ქართული ოცნების ხელისუფლების მავნებლური პოლიტიკის შედეგი და ასევე ქარტიის განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ზვიად ქორიძე ქართული ოცნება წლების განმავლობაში აწარმოებდა კამპანიას დამოუკიდებელი და კრიტიკული ჟურნალისტების მიმართ სიძულვილის გასაღუებლად და ახალისებდა სისასტიკესა და ძალადობას. აღნიშნული არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის განცხადებაში და დღეს სოციალურ ქსელში არაერთი განცხადება ვრცელდებოდა. მართლაც რომ რთული იყო ყველა განცხადების მოპოვება ამ დროისთვის და ყოველ წამს ახალი და ახალი განცხადებები ემატება როგორც გიორგი გახარიას, ასევე ზვიად ქორიძეზე თავდასხმასთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი სოციალურ ქსელში ვრცელდება.